მოგესალმებით TIAGE-ზე. ქართველი ემიგრანტი ქალი ქისტაური ბელგიაში გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა. მისი დაღუპვის შესახებ ინფორმაცია ბელგიისა და საქართველოს ოფიციალურმა უწყებებმა დაადასტურეს. ქისტაურის სიკვდილის შესახებ გავრცელებულმა ინფორმაციამ სოციალური ქსელი მოიცვა უამრავი ადამიანი წუხს ამ ფაქტის გამო და საჯარო დაფიქსირებს აზრს. კურიერმა ახალი დეტალები გაარკვია და მათი ცნობით ქისტაურს 4 შაბათს 11 იანვარს ანტვერპენში დაკრძალავენ. როგორც ცნობილია, ეს ოჯახის გადაწყვეტილება. ჯერჯერობით უცნობია გარდაცვალების მიზეზი. ამას ბელგიის სამართალდამცავი ორგანოები დაადგენენ. თუმცა პირველადი მოკვლევის თანახმად არ აღინიშნება ძალადობის კვალი. მეგობრები გამორიცხავენ როგორც სუიციდს, ასევე იმას, რომ ის შეყვარებულის მხრიდან იყოს ძალადობის მსხვერპლი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.